საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე პოლიტიკური ნიშნით დაკავებული პირების გათავისუფლებას ითხოვს. საუბარია იმ პატიმრებზე, რომლებიც არჩევნების პერიოდში აქციებისას დააკავეს. არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი პრეზიდენტს მოუწოდებს ყველა ასეთი დაკავებული ადამიანი სასწრაფოდ გაათავისუფლონ. სხვა შემთხვევაში საია საპროტესტო აქციის დაწყებას გეგმავს. ჩვენ ვიცნობთ ადმინისტრაციული პატიმრობა ზოგადად წარმოადგენს პრობლემას. ის ფორმა, რა ფორმაც იქნა გამოყენებული, იყო სრულად მიუღებელი, იმიტომ რომ ნამდვილად არანაირად არ იყო უზრუნველყოფილი თვითონ იმ დაკავებული პირების ინტერესების დაცვა, მათი დაცვის უფლება. ძალიან მხოლოდ მანდატურების განცხადების საფუძველზე იქნა გადაწყვეტილება მიღებული და ერთი თვე და თავისუფლება აღეკვეთათ პირებს. ზოგადად ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სასამართლოს ეს გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, თამაშებს გადამწყვეტ როლს ზოგადად პრაქტიკის და მიდგომის შეცვლაში. ადმინისტრაციული დაპატიმრებები საქართველოში მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის პერიოდში მიზნად ისახავდა ხშირ შემთხვევაში პოლიტიკურ დევნას პირებისა. სწორედ ასეთი პირველი შემთხვევა იყო, შეიძლება ითქვას, ჩვენი დაპატიმრება 2006 წელს, როდესაც ვითხოვდით სანდრო გირგვლიანის კვლევების დასჯასა და ამასთანავე შალვა რამიშვილის სასამართლოს ობიექტურად წარმართვას და შესაბამისად პირველი გაწვლილებაც გამოვიდა ამ საკითხთან მიმართებაში, რომელიც პრეზიდენტული მნიშვნელობის არის და დარწმუნებულია გავრცელდება ყველა სხვა ადმინისტრაციულ დაპატიმრებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ სწორედ ამის შემდგომ გახდა ხელისუფლების მიერ განხორციელებული პოლიტიკური დევნის განუყოფელი ნაწილი ადამიანების დაპატიმრება საიმისათვის, რომ ისინი ჩამოეშორებინათ პოლიტიკური და საზოგადოებრივი პროცესებიდან.